ხელოვნების სასახლეში ქართული ანიმაციების ესკიზების ყველაზე დიდ კოლექციას მალის უმარ მასპინძლის გმირებით შეემატებიან. სად გაჩნდა იდეა და როგორ გარდაიქმნა ენთუზიაზმით შექმნილი კომიქსი ანიმაციად? შოთა ჩანგსელიანის სიუჟეტიდან გავიგოთ ერთად ხვა მხატვარ ანიმატორზე, რომელმაც სახელგაზრდებს ვაჟებ შავალა ცნობილი პოემა თანამედროვე ფორმატებში გაუცოცხლა. ვიდა მივიღაც უცნობმა კლდის ლოდი გადმოაგორა, მგზავრმა შეხედა პირაღმე, წინ უდგას მაღალი გორა, ხო? ანუ ეს შეხედვით კითხულობ, რომ რაღაც მოხდა, ხო? მაგრამ ამაზე გიწევს ფიქრი და დაგეგმვა კადრების, თუ როგორ გააკეთო, რა სახე კონდეს, რა კურსით, რა პოზა ეჭიროს და ასე შემდეგ და ჩემ შემთხვევაში ესე გამოუსახე. ვაჟაბ შაველას მიერ 19 საუკუნეში დაწერილი პოემა 28 წლის გიორგი გაგლოშვილმა 21 საუკუნეში ახალი სახით გააცოცხლა. ხატვარმა და ანიმატორმა სტუმარ მასპინძელი თავდაპირველად კომიქსად, მოგვიანებით კი 2D ანიმაცია დაქცია. და ეს იდეა მომივიდა თესეუში სააქტო დარბაზში, ანუ იყო სტუდენტური სპექტაკლი სტუმარ მასპინძელი და მაგაზე მე და მეგობრები ვიყავით, ანუ შემთხვევით შევედით რა. და აი რო უყურებდი რაღაც მომენტში, აი მივხვდი რომ ეს იყო ის, რასაც უნდა გამეკეთებინა, რაღაც კადრი იყო კონკრეტული, რასაც მივხვდი რომ აი ეს ის არის, რასაც უნდა გავაკეთო გრაფიკული ნოველა. უკვე წელიწად ნახევარზე მეტია რაც პროექტზე მუშაობს, აპირებს პროგრამული ცოდნა გაიუმჯობესოს და სამომავლოდ 3D გრაფიკაც შეისწავლოს. ამ ეტაპზე მისი მთავარი მოტივაცია ენთუზიაზმი და საზოგადოების ინტერესია. ზოგადად კომიქსების კულტურა საქართველოს ჩავარდნილია და არც არსებობს და არც არსებობს და არასდროს. ანუ ძალიან რთულია ზოგადად კომიქსების ანუ მოთხოვნა შექმნა ბაზარზე. ანუ ეს მარველმა და DC-მ ამერიკაში შეძლო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბაზარი იყო. და საქართველოს შემთხვევაში, ანუ იგივენაირ გზას ჩემი აზრით ვერ გავივლით. 3 მილიონ ნახევრიანი ქვეყანა ვარ და ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ უკვე არსებული მასალა რაც გვაქვს, თუნდაც მითოლოგიის სახით, თუნდაც ქართული მწერლების ანუ შემოქმედება ძალიან ბევრია, ხო, აი ზღვა მასალა გვაქვს. შეიძლება კი რა აუცილებელიც არის, რომ აი ამაზე გაკეთდეს გრაფიკული ნოველები. პერსონაჟების გარეგნობა თითქმის მთლიანად თავისი ფანტაზიის ნაყოფია. ტრადიციული დეტალების შენარჩუნებასთან ერთად გმირებს ახალი ნიშანთვისებები და ტანისამოსის დეტალებით შემატა. ისეთი დეტალები გაუკეთე, რაც მაგალითად ნამდვილ ქისტს არ ქონდა, ანუ სიტყვაზე ესეთი კაპიშონი არ ექნებოდა ქისტს რა, მაგრამ მეტი მისტიკისთვის და საშიში გარეგნობისთვის ვარჩიე რომ კაპიშონის ქვეშიდან გამოეხედა რა. ერთ-ერთი პერსონაჟის დიზაინზე მუშაობის პროცესში მომაფიქრდა, რომ მოდი ხო ვაკეთებ 2D ანიმაციას ესედაც და უცებ რაღაც short ანიმაციას გავაკეთებ, უცებ მოკლე ანიმაციას და დავდებ რა, დიდ დროს არ წაიღებს მეთქი და რეალურად მართლა 3 დღე წაიღო პირველი ნაწილი რაც გავაკეთე. ხევსურებსა და ქისტებს შორის არსებულ დაპირისპირებაზე აგებული პოემის ანიმაციური ვერსია სოციალურ ქსელში საკუთარ გვერდზე განათავსა. პირველ ნაწილს, რომლის ხანგრძლივობა თითქმის 3 წუთი იყო, 200,000-მდე ნახვა ჰქონდა. პირველი ნაწილი რო დავდე სტუმარ მასპინძლის, ავტომატურად წამოვიდა კომენტარებში, რომ გააკეთე მეორე, მეორეს ველოდებით და ყველა მაგას აკომენტარებდა, აი 90% რომ მეორე ნაწილი გვინდა. შენ და შენ სტუმარს ორივეს ერთად გადგისვით ბექითან. თემს რას სადიან მასიზამს თავის თემობის ეს. ყველა ასაკის ადამიანი ინტერესდება. ბავშვები შედარებით ნაკლებად, ანუ აი 15-16 წლიდან უკვე ინტერესდება, იმიტომ რომ სკოლაში სასწავლიან ამას და რო კითხულობენ და მე ამის ვიზუალიზაციას ხედავენ, რომ აუ თურმე როგორები ყოფილან, ცოტაშორის ბევრი მიკომენტარებს, რომ ზუსტად ასეთები წარმომედგინენ. თუ კი რომელიმე პერსონაჟის ხმაგეცნობად ნუ გაგიკვირდებათ, რადგან ანიმაციის გახმოვანებისთვის ავტორმა თენგიზ აბულაძის და კინოსტუდია ქართული ფილმის მიერ 1967 წელს გადაღებული ტრილოგიის პირველი ნაწილი ფილმი ვედრება გამოიყენა. მას გამარჯობა ცნობილო, რა დახარ შეიძლება თქვენ. ეგრედაც ხდება ვერ მახკლარ ნუ ჩივილი ხარ ცნობილი. სხვათაშორის იყო მომენტი რომ ეგონათ რომ მე ვახმოვანებდი და ძალიან კარგია ანიმაცია, მაგრამ მე ვფიქრობ შენი ხმა არ უხდება, ეგეთებს მიკომენტარებდნენ და რეალურად იყო 85-ის ხმა. კომიქსის და ანიმაციის გმირებად გარდაქმნის გარდა პოემის პერსონაჟები გიორგი მცირე ზომის ბიუსტებადაც აქცია, რაც მისთვისაც ახალი გამოწვევა იყო. ჯერ ორი პერსონაჟი გავაკეთე ზვიადაური და აღაზა და მესამე უნდა გავაკეთო კიდე ჯოყოლა და მე მინდა რომ მთლიანად ბიუსტები გავაკეთო ჯოყოლას და ზვიადაურის შეხვედრა მთაში, ეს ხელს რო ვართმევენ რაღაც, ეს დაახლოებით ეს 50 სანტიმეტრის სიმაღლის მინდა გავაკეთო ეგეთ პლასტელინისგან. ჩემს ოჯახს პასუხი საყვარელი საქმისთვის თავის დანებებას არაპირებს, ახალი გეგმებიც აქვს და სურს მკითხველს და მაყურებელს კიდევ რამდენიმე პოემა გაუცოცხლოს. თავარი სირთულე, რასაც სხვა ანიმატორების მსგავსად აწყდება, ბიზნეს სექტორის მხრიდან უყურადღებობაა.
ენთუზიაზმის ხარჯზე ბოლომდე ვერ მუშაობ, ხო? მეტყობა მოგიწევს სამსახურში დაანებო თავი და ასე შემდეგ. რომ მოვიპოვებ და ფინანსებას და რომ მივიყვანამ გრაფიკულ ნოველას ბოლომდე, შემდეგი ეტაპები აუცილებლად იქნება სხვა პოემები. ვაჟათი ვაპირებ ისევ გაგრძელებას.